თბილისის სიმბოლოდ ქცეულ მთაწმინდის პარკს 81 წელი შეუსრულდა. დაბადების დღესთან დაკავშირებით კი პარკის სტუმრებს დილიდან სხვადასხვა სახის აქტივობებს სთავაზობდა. დღის კულმინაცია მაშინ დადგა, როცა ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა, იგივე მარტივი გამოსავალი გამოჩნდა და ახალი განათების სისტემით აღჭურვილი გიგანტური ბორბალიც საზეიმო ვითარებაში აინთო. Შვიდა სამოცდაათი მეტრი სიმაღლეზე, თბილისის ყველაზე მაღალ წერტილზე, პარკი 1938 წლის 24 ივლისს გაიხსნა. დღესდღეობით მთაწმინდის პარკში ერთ სივრცეშია გაერთიანებული ატრაქციონები, კაფეები, რესტორნები, მაღაზიები, სარელაქსაციო ზონები, სადღესასწაულო ცენტრი და ქორწინების სახლი. ყოველდღიურად აქ უამრავი ადამიანი იკრიბება. განსატვირთად და გასართობად ეს ლოკაცია არა მხოლოდ ბავშვებისთვის, არამედ ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ერთ-ერთი საუკეთესოა. აქ ადგილობრივების გარდა ბევრ ტურისტსაც ვხვდებით. Ეს გიგანტური ბორბალი ძალიან მაგარია. იმ სიმაღლეზეა, რომ იქედან მთელი ქალაქი დავინახეთ. არაჩვეულებრივი შეგრძნება იყო. ჩვენ ჩეხეთიდან ვართ. პარკში ცოტა ხნის წინ მოვედით და რაც ნახეთ, ყველაფერი მოგვეწონა. Სიმართლე გითხრათ, ბორბალზე რომ ვიჯექით, ცოტა სიმაღლე შეგვეშინდა, მაგრამ ყველაფერი ძალიან კარგად დამთავრდა და ახლა მუსიკით ვტკბებით. მთაწმინდის პარკის ისტორია უკვე 81 წელს ითვლის. ცხადია, ეს სწორედ ის ადგილია, რომელიც უამრავ მოგონებას ინახავს და მზად არის კიდევ უფრო ბევრ ვიზიტორს უმასპინძლოს.